მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, გამომწერებო, იუთუბელებო და ყველას უდიდესი მადლობა თქვენი გამოწერისთვის, თქვენი ლაიქებისთვის, თქვენი კომენტარებისთვის, რომელსაც არ იშურებთ და ასე ვთქვათ, მწერთ, ხო? ასევე პირადი კონსულტაციისთვის რომ იკავშირდებით თქვენი ნდობისთვის, უდიდესი მადლობა, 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 მადლობა და დღეს არის ესეთი ღირსშესანიშნავი დღე. ამაღლება უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი დღეს ამაღლდა ზეცად და მინდა რომ თქვენც ამაღლებულები, გახარებულები, ბედნიერები, გაბრწყინებულები და რაც მთავარია, აყვავებულები ყოფილიყავით. აი, სრული ადამიანი, ხო? აი, რო იტყვიან, მეტობაში მყოფი, აი, ყველაფერი რო გაქვს. და აი რაღაცნაირად დამშვიდებული რო ხარ და ბედნიერი რო ხარ და ეს შენი, ანუ აი ესეთი განწყობა, რომელიც გადამდებია და რა თქმა უნდა გადამდებია და შენ ირგვლივ აი ყველას აბედნიერებ, იმიტომ რომ შენ ამ დროს, ანუ ანათებ შინაგანად, რეალურად ესეა და ნათდებიან ის სხვებიც და ეს შენი სიყვარული, შუქი, სინათლე, რაც გინდა დაარქვი, ეს გადადის აი ესე ყველაზე და ეს არის ენერგია, ეს არის მეხუთე ელემენტი, ეთერი. ხო, ეხა ცოტა ალქიმიაც ჩავრთოთ, ხო, მაგიაც ჩავრთოთ და ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ფიზიკა და მეტაფიზიკა გადამდებია ჩემო კარგებო. გადამდებია სიყვარული, გადამდებია ბედნიერება, გადამდებია განწყობა, რაც მთავარია, ამაღლებული. და პირველ რიგში იმიტომ ვარ ბედნიერი, რომ აი ესეთი ენერგია შემოვიდა დღეს. ანუ ნახეთ, მე იმდენად ფაქიზად ვგრძნობ უკვე რამოდენიმე წელიწადია შეიძლება ითქვას, რაც დაიწყო ეს მაქსიმალური გადაცვლა. შესავალს ვაკეთებ, სანამ კარტს ავიღებ ხელში, თუ არ გინდათ ჩემი შესავლის მოსმენა, კარტს რო დავიჭერ, აი მაშინ გადაახვიეთ და უყურეთ გაშლას. ხო, პირადზე იქნება გაშლა. მაგრამ მთავარი ეხა რა არის, ხო? ეს ენერგია, რომელიც შემოდის, აი დღეს მოდის როგორი ენერგია, იცით ეხა მე გეუბნებით ჩემ პირად გამოცდილებას, ხო? ამაღლებული, გამარჯვებული, დამშვიდებული, დაწყნარებული, აი თითქოს აი ადამიანს რომ პრობლემა არა გაქვს და ყველაფერი გაქვს და აი სამყარო შენთან არის, შენ ესე იგი შეერთებული ხარ ყველასთან და აი სრული სიყვარული და ჰარმონია და იდილია და ანუ ეს ისე მიხარია. ანუ არ ვიცი, აი შინაგანად ეს სიხარული მაქვს. მე ამას ანუ გადმოსაცემად, ხო, ძალიან რთულია. შეიძლება ბევრმა თქვას, რომ გიჟი ხარ, გარეკილი ხარ, ის ხარ, ეს ხარ. ნუ ანუ არ ვარ, ალბათ ნორმალური არ ვარ, მაგრამ კარგი გაგებით, ნახეთ. შინაგანად ჩემი ინტუიცია, ჩემი შინაგანი მდგომარეობა არის ესეთი, რომ აი ღმერთთან ვარ, აი ამ ნათელ ენერგიასთან ვარ, ჩემ მფარველებთან ვარ, ჩემ წმინდანებთან ვარ და მიხარია, აი ესეთი განწყობა მაქვს და ვიცი, რომ საქართველო, ანუ გაბრწყინდება, გაიმარჯვებს და აი სწორი გზით წავა, იმიტომ რომ ნახეთ, ყველაფერი დეგრადირებული და არასწორი, ამოტრიალებული და ამოყირავებული, აკაცუკი, ტრაკაცუკი. ანუ უსქესოები არც ის, არც ეს სახელი რო არა აქვს სამყაროში. ყველაფერს აქვს თავის სახელი. ყველა იმ არსებას ჰქვია სახელი და შენ თუ მას მიმართავ და კითხავ სახელს, ის აუცილებლად გეტყვის მის სახელს. ნახეთ, მაგიაში, ანუ კანონი, სამყაროს კანონი. ყველაფერს აქვს თავისი სახელი და როცა უსახელოა, ხო, ადამიანი, ანუ არც ქალია, არც კაცია, უსქესოა, უმსგავსოა, კაცუკი, ტრაკაცუკი. და ასე შემდეგ, ტაკაცუკი, ხო? მაკაცუკი. ანუ სამყარო ვერ ხედავს მას რეალურად, ვერ აღიქვავს, ნახე. და ეხლა ხო ესეთი ენერგიაა, რომ ყველაფერი უნდა გასწორდეს. ის ზღვაც, ის ოკეანეც, რომელიც ღელავს, რატო ღელავს? რომ ამოატივტივოს ყველა ნაგავი, განთავისუფლდეს და გამორიყოს, გესმით? ეს არის ბუნებრივი სამყაროს აი ესეთი ინოვაციური შეიძლება ითქვას, აი ესეთი მოქმედება. ყველაფერში აი ეს არის ჩადებული. ანუ რა? სამყარო არის შექმნილი იდეალურად. შექმნა შემოქმედმა მამა ღმერთმა, სადაც დაამკვიდრა ჰარმონია ყველა არსებასთან, ყველა ცოცხალ არსებასთან, მცენარესთან, ხეებთან, ყვავილებთან, ანუ ყველაფერთან, ნახე? რომ ადამიანს შეუქმნა ჰარმონიზაცია. და რა თქმა უნდა, ზომიერება და ბალანსი არის დაცული ამ სამყაროში და იმიტოა ჰარმონია. და როცა ეს ირღვევა და ხდება ქაოსი, ნახეთ, ციკლური არის ყველაფერი, ხო? ფიზიკაში ასე გვასწავლიან. მერე ამ ქაოსიდან ყველაფერი უნდა დალაგდეს. ისევ უნდა მოვიდეს ჰარმონიზაცია, ყველაფერს დაერქვას თავის სახელი, რომ შენ შექმნა მამაკაცად, შენ შექმნა დედაკაცად, ეს მდედრობითია, ეს მამრობითია, ყველაფერი, ნახე, ყველაფერი, ყველა, ასე ვთქვათ, მცენარეა თუ ცხოველია თუ ფრინველია, ასე დაყო მამა ღმერთმა. ნახე, ძნელი გასაგებია? და შენ რომელიც ხარ იმბეცილი სრული ამ სიტყვის გაგებით და აკაცუკ-ტრაკაცუკებზე და რაღაც აღქმოიდურ რაღაც მანკიერ რაღაცებზე მელაპარაკები, შენ ჯერ ერთი შეპყრობილი ხარ, ჩემო კარგო, მერე მეორე დემონური ძალების და ქვედა ინსტალაციის წარმომადგენლებთან ხარ, იმიტომ რომ მხოლოდ მათ შეუძლიათ ტვინის არევა, მხოლოდ მათ შეუძლიათ ადამიანი ჩააგდონ ისეთ მდგომარეობაში, რომ ის ადამიანად აღარ იწოდებოდეს და ის ამბობდეს, იცი, მე მგონი ადამიანი არ ვარ, მე მგონი ბუ ვარ, მე მგონი ის ვარ, რა ქვია, თევზი ვარ, მე მგონი ხოჭო ვარ და ასე შემდეგ. ნუ ეს ხო აბსურდია, სრული აბსურდი. და იმიტომ რომ დღეს არის ესეთი ენერგიები და შემოვიდა ჰარმონია და ამაღლდა დედამიწის სიხშირე და ვიბრაცია, ეს ნიშნავს ის, რომ ამაღლება, რატოა ეს სიტყვა, ნახე, ამაღლებული, ამაღლებული რა არის? გავშიფროთ, მოდით, ხო? ზოგადად ღმერთთან მეახლებას, სულიერებასთან, შენ უნდა ამაღლდე აი ამ მანკიერებაზე. შენ ის რო კალიგულა იყო და რომის მართველი, ხო? კეისარი და ცეზარი თუ რა ვიცი ვინც, ჩემ ფეხები. ანუ ის რო დაეცა მან იმ გარყვნილებაში, იმ მანკიერებაში და ანუ აი ამ უმსგავსოებაში რომ ჩაიძირა, ასე ვთქვათ, ხო? და თავისი ხალხი ჩაძირა, იმიტომაც დაიმსხვრა და ნაცარწუტად დაიშალა უდიდესი რომის იმპერია, ხო? და ისტორიიდან ცნობილია კიდე ბევრი ფაქტები, ხო? მე უბრალოდ კალიგულას ვადარებ, იმიტომ რომ რეინკარნაცია ჩვენი ერთ-ერთი პრეზიდენტის იქ ვივამედში რო ზის. ცოტა თანამედროვე რეინკარნაციაო. ხო და ანუ რისი თქმა მინდა? ხო და აი ესეთი არსებები, ნახე, სამყარო მათ თვითონ გაუსწორდება. სამყარო თვითონ მიუჩენს მათ ადგილს. ანუ ჩვენ ნათელ ღვთისშვილებს და ღვთის ნაწილაკებს, ხო? უბრალოდ ჩვენ ვართ კურატორები. და აქ მშვიდობის დამყარებისთვის იმ ადგილას დავიბადე, იმ ადგილას გავიზარდე და მომენიჭა ეს ადგილი, სადაც ეხლა ვარ ამ აწმყო დროში, რომ აქ მე, ჩემს ქვეყანაში, ჩემს ირგვლივ, ვისთანაც მაქვს შეხება, დავამკვიდრო ჰარმონია, მშვიდობა და იმ ადამიანებთან მქონდეს მშვიდობა, კაცთა შორის სათნოება, ღვთის დიდება და ღვთის სიყვარული. ამინ. ასე სურს მამა ღმერთს. და ვინც მის კანონს შეეწინააღმდეგება, ვინც მის წინააღმდეგ წასულა, ის უბრალოდ გამქრალა. ჩემო კარგებო, გამქრალა. მე მგონი 10 წუთი საკმარისია შესავლისთვის. გადავედი ამ ამაღლებულ დღეს. ადამიანი, რომელმაც თქვენ ცხოვრებაში რაღაც ლეპტა, წვლილი შეიტანა და დღემდე გახსოვთ. როგორ არის, რას ფიქრობს, რას გრძნობს და რა მდგომარეობაშია ის, იქნება ორი ვარიანტი. ჩაიფიქრეთ ან უყურეთ ორევეს. ესე იგი, ვინც თქვენ გულშია ეხლა, ვისაც ვერ ივიწყებთ, გაქვთ სხვა ცხოვრება თუ თავისუფლები ხართ, არის ადამიანი, რომელსაც ვერ ივიწყებთ. მაშინ, როგორ არის ის დღეს, ჩაიფიქრეთ. წარმოიდგინეთ მისი სახე. თუ ფიქრობს და გიხსენებთ თქვენ, როგორც თქვენ იხსენებთ მას. უდიდესი მადლობა, ვინც წერთ, მეხმაურებით და შემიძლია გავიგო თქვენი აზრი ჩემ გაშლებთან დაკავშირებით, რომ მქონდეს მოტივაცია, მონდომება, რომ მეტი გავშალო თქვენთვის, ჩემო კარგებო. რაც შეეხება იმას, ეხა ზუსტად ის დროა, რომ ყველაფერი უნდა დადგეს თავის ადგილას. აი ხო არის, რომ აბურდავს რაღაცას, ხო? ადამიანი. და მერე ის აბურდული უნდა გაასწორო. აი ესეთ მდგომარეობაში ვართ. ჩათვალეთ, ჩვენი დედამიწა ეხლა აი ესეთ მდგომარეობაშია. ის აბურდული, ის უმსგავსოება, ის არ ვიცი კიდე რა, სამყაროს შეცდომები უნდა გაასწოროს ეხლა თვითონ სამყარომ და მისმა წარმომადგენლებმა, რომლებიც უკვე აქ არიან, ჩემო კარგებო. და მიმდინარეობს აი ამ მეტაფიზიკურად ვხსნი, აი ამ სიტუაციის გასწორება. და გადავედით ისევ ამ ადამიანზე, რამდენად გაუსწორდა მას ტვინი აბურდული და რამდენად, ასე ვთქვათ, დაფიქრდა მის საქციელზე და ფიქრობს ახლა თქვენზე. პირველი ვარიანტი, ვინც ეხლა ხართ და ამ ვიდეოს უყურებთ და არა აქვს მნიშვნელობა როდის, მეორე ვარიანტი, აქტუალური იქნება, იმიტომ რომ ეს არის სამყაროს პასუხები თვითონ ზემოდან, როცა ვარ ესეთ ენერგიაზე და ჩემშია ეს სამყარო და მე ესე იგი უერთდები მის ენერგოსაინფორმაციო ველს და აი ვხუჭავ თვალებს და ვხედავ მთელ დედამიწას და იქ ვარ, აი ნუ შუაში ვარ. ან ზემოდან დავყურებ ამ ყველაფერს და თან შეგრძნების დონეც აი ისე მაქვს, რომ გაფაქიზებული. აი ესე ვარ, არ ვიცი როგორ გადმოვცემ ამ ყველაფერს. მაგრამ რა ვიცი, მიხვდებით, არ მიხვდებით, ესე ვარ. მოკლედ დავიწყეთ პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. თქვენ აირჩიეთ ეხლა თქვენი პირველი, მეორე. მოდით იყოს პირველი ეს. აი ესეთი ლამაზი. და იყოს მეორე ეს. ქვა ესეთი. პირველი, მეორე. აბა უყურეთ ეხლა, რომლისკენაც გაგიწევთ გული. რომელი მხარეც დაგიძახებთ. არ უნდა დიდხანს, დავიწყებ პირველით, გადავწიოთ იქით მეორე. აბა რა ხდება ეხლა ამ ადამიანთან? აი. გაუსწორდა ნეტა გონება? ეხლა აი ნახეთ უკვე როგორი სიტუაციაა. ეს ადამიანი იძულებული გახდა რაღაც სიტუაციების გამო, რომ ქონოდა სტაბილური მდგომარეობა, მონარქის კარტი ამოვიდა, ანუ რაღაცას ფლობს ბიზნესი, ან თვითონ არის ისეთი რა, მოკლედ, ძლიერი. ეხა მე არ ვამბობ, რომ პრინც უილიამია და სამეფო იმის წარმომადგენელია, მაგრამ რაღაცა ესეთი აქვს რა, სტატუსი აქვს. და იმ პერიოდში, როცა, რა თქმა უნდა, გიხსენებთ, პირველ რიგში ეს არის, რომ გიხსენებთ, როცა მოხდა დაშორება ან დაპაუზება, როგორც გინდათ ისე, საჯარო გაშლა და მოარგეთ თქვენ სიტუაციას, მართლა ძალიან დაღონებულა, ნახეთ, ჩაკეტვია ყველაფერი, ანუ მაშინ მოხდა რა, ნახეთ, აი თითქოს არა, ანუ ეს ადამიანი მარტო არ არის. ვხედავ მე, რომ მასთან არიან გარკვეული ადამიანები, ოჯახი, ანუ მონარქია. ხო? ეხა პირდაპირ გაგებით არა. მონარქია ეს არის, როცა ბევრ ხალხს განაგებს, რაღაცა ძალა აქვს, რაღაც სიტუაცია აქვს, ან სამსახური, ან არ ვიცი, ხო? მოკლედ, საჯარო გაშლაა. და თვითონ არის მარტო და რატომ? მოტყუებული და ანუ დაფარულად, ნახე, დამალულად, აი ესე დგას. განმარტოებული ეს ადამიანი, არ ვიცი ხა ვინ არის, მაგრამ მოტყუებულია და განმარტოებულია თვითონ. ადამიანი, რომელიც მაინც მარტო გრძნობს თავს და ყველაფერი, ანუ პირადი აქვს ჩაკეტილი. მიზეზი ხართ თქვენ, იმიტომ რომ ამოვიდა ქალი, რომელზეც ფიქრობს და გრძნობა აქვს და დიდი ხანია, ორი პერიოდი ამოდის, ანუ ორ თვეზე მეტია, ან ორი წელია, ან რაღაცა, ორს უკავშირდება, ხო? ეხლა ორი დღე არ არის, იმიტომ რომ დიდი ხანია ეს ადამიანი ფიქრობს თქვენზე. და გაუსწორდა გონება? მთავარი ხო გონების გასწორებაა, ჩემი აზრით. ეს ადამიანი არის, აი ამოვიდა კიდე აი ესე, მოკლედ მონარქივით, თავის ტახტზე დამჯდარი, ჭიქით ხელში, გულგაპობილი. შეიძლება გონება კი გაუსწორდა, ჩემო კარგებო, და გონებით კი ღვთება, რაც დაკარგა თქვენი სახით, მაგრამ სამკუთხედი ამოდის, არ ვიცი ხა ეს ადამიანი კი არ არის სამკუთხედში, ალბათ უფრო თქვენ. ან შეიძლება თვითონაც არის, მაგრამ სამკუთხედი რო ამოდის, ხო? და ეს კარტი რო ამოდის. ეს ნიშნავს, რომ თქვენ დაგტოვათ მან. სავარაუდოდ უფრო თქვენ დაგტოვათ მან და ამას თვითონაც განიცდის. მოხდა ისეთი რაღაცა, რომ უნდა მოკლედ წასულიყო ეს ადამიანი, ან გაგეშვათ თქვენ, რის გამოც თქვენ დღემდე ვერ ივიწყებთ მას და როგორც ჩანს, ვერც ის გივიწყებთ თქვენ. მაშ მაინც თუ არის შანსი მისი გამოჩენის, ხო? წასულია. ამოდის, რომ წასული. ჯერჯერობით არ არის. სარეაბილიტაციო სიტუაცია აქვს ეხლა, ანუ ადამიანი, რომელიც მოიწამლება, the poison, ანუ საწამლავს რო დაალევინებენ და დააგდებენ და ძალას გამოაცლიან, ზოგადად ხო, ეხლა პირობითად პირდაპირ კი ნუ გაიგებთ ამ ყველაფერს, აი ესეთ მდგომარეობაშია და თან ზედამხედველები რო ყვანან, რომ ანუ სად წავა, როგორ წავა და რა სიტუაციაში იქნება, ანუ ვიღაცეებს ერთს კი არა რამოდენიმეს არ აწყობს, რომ მას ჰქონდეს თქვენთან ურთიერთობა, ამიტომ ჯერჯერობით ეს ადამიანი თუმცა კი ფიქრობს და გიხსენებთ. და თვითონ წავიდა დაგტოვათ, ესეც შეიძლება ეს მოტყუებაც იმიტომ ამოვიდა, რომ იცოდა თავიდანვე, რომ მოგატყუებდათ, არ ვიცი. საჯარო გაშლა, ანუ მივხვდით ეხლა რასაც ვგულისხმობ და რასაც ვამბობ, მაგრამ ფაქტია, რომ ვიღაცეებს არ აწყობთ, რომ ეს ადამიანი თქვენ დაგიბრუნდეთ და ჯერჯერობით, რა ვქნა ეხლა, ამაღლებულ ხასიათზე კი ვარ, მაგრამ მინდოდა კარგი პროგნოზი ყოფილიყო, რაც ამოდის, იმას გეუბნებით, არ ვიცი ვინ უყურებთ, ვინ ხართ, რა ხართ, მაგრამ აუცილებლად უნდა მეთქვა ალბათ. თქვენ თვითონ მიხვდებით ამას და დავიწყე მეორე ვარიანტი. აბა რა ხდება ამ ადამიანთან? ეს მთლად გაციებული. ეს კიდე უარეს მდგომარეობაში. ღმერთო ჩემო, რა ჭირთ ამ ხალხს? ეს, ანუ ამას საერთოდ რაღაც ისა აქვს. ჯერ ერთი, ნახეთ რა. შეხედეთ ერთი კარტებს. ეხა ორაკულის კარტებია, ნუ ტაროს კარტია, მაგრამ ორაკულის სისტემაა. ნუ აქ ძალიან დიდი ბრძოლა. ამას სერიოზული პრობლემა, გაციებული, გამწარებული. ეხლა ვაფშე ქაოსი აქვს. მერე აი პირდაპირ ქეჩოზე კიდებენ და აუ ნახე ექაჩებიან, ანუ თითქოს რომ რაღაცა ნაბიჯი გადმოდგას, იმის საშუალებასაც არ აძლევენ. მეორე ვარიანტი ვინ არის? საწყალი. აი ექაჩებიან, დააშავა რაღაცა, თავისი მოქმედებიდან გამომდინარე რაღაცა მოხდა ამ ადამიანში, ანუ რაღაცა მის ცხოვრებას უკავშირდება, ნახეთ. მან რაღაცა გააკეთა, რაღაცა ჩაიდინა ისეთი, რომ სულ აი აბურდვაზე რომ მქონდა საუბარი, აი ესე აბურდულად აქვს ეხლა ყველაფერი. ძალიან ქაოსი აქვს. როგორც ცხოვრებაში, როგორც პირადში, ასევე ტვინში. მერე ექაჩებიან, ნახე. ანუ აქ დამოკიდებულება, აქ რაღაცა მიდრეკილება და ანუ მისი მფარველი ანგელოზები ეხვეწებიან, რომ არ ჩაიდინო ეს. არ ჩაიდინო, იმიტომ რომ ეს ანუ მისთვის დამანგრეველია ეს რომ ჩაიდინოს, ანუ მის ჯანმრთელობას ემუქრება საფრთხე, უკვე დარღვეული აქვს ფსიქოემოციონალური მისი ფსიქიკა შერყეულია, უკვე სამკურნალოა. მე რა, ვინ არის ეს არ ვიცი. ეცადეთ ერთად. რა ხდება მეორე ადამიანთან? რაზე მალაპარაკებენ ასე არ ვიცი. რა ხდება მეორე ადამიანთან? მაჩვენეთ. მოკლედ, ამ ადამიანს აქვს სერიოზული პრობლემა ჯანმრთელობის მხრივ. შეიძლება ეხლა რაღაცას ანუ კაროჩე რაღაცას იმაშვებიან რა. როგორ ვთქვა? ოპერაციას ვხედავ, საავადმყოფოს ვხედავ, რაღაც ძალიან უჭირს გამოსვლა მდგომარეობიდან, უნდა რომ გამოვიდეს, არის შანსი გამოსვლის, მაგრამ რაღაცა დაემართა, ტრავმულია თუ ფსიქოემოციონალურია, ზუსტად ყველაფერი ერთად არის, გესმით, იმიტომ რომ ეს მოხდა რაღაცა, მოხდა ფსიქოემოციონალურ ფონზე. ფსიქოპატებს რომ ემართებათ რაღაც მომენტში, აფექტში რაღაცას რო ჩაიდენენ, აი ესეთი რაღაცა. კარგად უნდა შევხედო. რაღაცა დალია თუ რაღაც სითხე რაღაცა გააკეთა თუ არ ვიცი რა, მოკლედ და იმის ფონზე ანუ რაღაცა აერია და ეხლა ანუ მიმდინარეობს მისი გამოყვანა ამ მდგომარეობიდან. ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. კაი, გამოვა მაშინ ამ მდგომარეობიდან, ეს მაინც ვკითხოთ. გამოვა ამ მდგომარეობიდან. კი, მაგრამ ცოტა ხანი ისე იქნება რა. კი, გამოვა. ქალის გამო მოხდა ეს ყველაფერი. არ ვიცი ეხა ეს არის საჯარო გაშლა, კიდევ ერთხელ ვიძახი, რაღაც პრობლემა აქვს, ვინც ჩაიფიქრეთ. ხა ასე გაბუქებულად არ მინდოდა ამ ყველაფრის თქმა, მაგრამ ფაქტია, რომ ფსიქოემოციონალური პრობლემა ნამდვილად აქვს, ჯერ ერთი ტვინი, მერე მეორე არაადეკვატურია სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, მერე მესამე არ ვიცი, სმა უყვარს თუ რა, რისი მიღება უყვარს, ის ანგრევს, რასაც აკეთებს. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, უნდა რომ დაიმშვიდოს თავი, მაგრამ უარესი მოზდის. ეხლა ესეთი ინფორმაცია მოვიდა და არ ვიცი ვისზე. და ასეთ მდგომარეობაში ეხლა ეს ადამიანი ნამდვილად ვერავიზე ვერ იფიქრებს. ხო. ფსიქიურად აშლილული რო ხარ და არაადეკვატური ვიზე უნდა იფიქრო, მაგრამ თუ გამოვა და თუ დაულაგდება სიტუაცია, ვინც არ უნდა იყოს ის, ვნახოთ მისი მდგომარეობა. კი, გამოვა, დაულაგდება აუცილებლად. ცოტა ხანგრძლივი პერიოდია, მაგრამ აღდგენა მოდის. მადლობა ღმერთს, ამისთვისაც დიდი მადლობა. ყველა გადაარჩინოს ღმერთმა და ყველა კარგად ამყოფოს. თან ამ ამაღლება დღეს. მაგრამ ესეც ალბათ გაკვეთილი იყო მისთვის, იმიტომ რომ ზუსტად აი ამ ამოვარდა ეხლა თავისით ეს კარტი, რაღაც მომენტში როცა ტრიალებდა სწორად, მეორე მედალი მისი მხარე, მისი ბუნების არის, ანუ აი ეს დემონური, რამაც დაუნგრია ფსიქიკა, ანუ ან იქით ხარ, ან აქეთ ხარ, ესე არ შეიძლება, ჩემო მეგობრებო, დღეს მოვიდა დრო, როცა შენ უნდა აირჩიო სად ხარ, ამათან ქვემოთ თუ ზემოთ. ასე რომ თვითონ აქვს ეხა პრობლემა, ნახეთ. იმედია გონს მოეგება და აირჩევს სწორ მხარეს, თავისუფალ ნებაში არ ერევიან, ღმერთმა უშველოს, ღმერთმა სწორ გზაზე დააყენოს და მე, რა თქმა უნდა, მჯერა და მწამს ღვთის მოწყალების და სამართლიანობის აღდგენის, რომელიც ძალიან მალე აღდგება და ჩვენს ქვეყანაშიც დამყარდება ჰარმონია, მშვიდობა, დასტაბილურდება ყველაფერი და ჩვენ მართლა ვიქნებით აი ეს ამაყიერი, იცით რითი, ჩვენი იდენტურობით, ჩვენი სარწმუნოებით, ჩვენი სულიერებით, ჩვენი პიროვნული, ჩვენი წინაპრული სიწმინდეებით და აი ამ ყველაფრით და ტრადიციებით, რა თქმა უნდა, რომელიც დღემდე გვაქვს და აი ამ ყველაფრით ჩვენ ვიამაყებთ და მთელი მსოფლიო დადგება ჩვენ მხარეს და მთელი მსოფლიო გაიგებს საქართველოს. თუ არ გაუგია, მაგრამ უკვე მე მგონი გაიგებს, გაიგეს მე მგონი, გაიგეს, კი. აი ზუსტად სამაგალითო ქვეყანა ვიქნებით ჩვენ. ხო და იმ მეორე მხარეს კიდე ძალიან ლამაზად ხალხნო გონს მოდით და შეინანეთ, იმიტომ რომ სამყარო კანონზომიერია და სამყარო დღეს და ჩვენი დედამიწა, ჩვენი აი ეს მატრიცული სისტემა ისეთ მდგომარეობაშია უკვე მისული, რომ იმატებს სიხშირე, იმატებს ვიბრაცია და ყველაფერი დამალული, დაფარული გამჟღავნდება. ყველაფერი ამოტივტივდება და ის მანკიერი რაც არის, უბრალოდ შენ ვეღარ, ანუ რეზონანსში ვერ მოხვდები, გესმის? აი ამ მაღალ ენერგეტიკასთან. შენი ვიბრაცია იქნება დაბალი და ეს ხომ სიხშირეა, ჩემო კარგებო. ეს ხომ ვიბრაციაა. და რო ამბობენ ვეღარ ვიბრირებ, ხო? ანუ vibration ვეღარ იქნები, გესმის? და ეს თუ ვერ იქნები, გაქრები და ეს დრო მოვიდა. ასე რომ ჩვენთან არის ღმერთი, აბა თქვენ იცით.